საკაშულს თაღლითობაში მისვე თანაგუნდელები ადანაშაულებენ ისინი ღია დაკეთებენ უკვე განცხადებს ესენ ის ადამიანები არიან რომლებიც საკაშულთან ერთად ევროპის მასშტაბით ქალაქ-ქალაქ დადიოდნენ და ემიგრანტებს თხოვდნენ შეხვედრას მხარდაჭერას და სამშობლოში ერთად დაბრუნებას პროექტის გააკეთეს ერთად სახლში და ამისთვის შემოწირულობებიც კი მოითხოვეს სად გაქრა სიმწვით ნაშოვი ემიგრანტების ფულები რომელიც მათ გაიღეს საკაშულის სამშობლოში დასაბრუნებლად უცნობია ისე როგორც ამ პროექტის ბედიღმალი მას ბოლო პერიოდში არ ამხოლოდ ყოფილი თანაგუნდელები უკრაინელი მაღალ ჩინოსნებიც აკრიტიკებენ პირდაპირ და საჯაროდ მაგალითად უკრაინის ფინანსთა მინისტრმა მას მატყუარა და თვით მარქვია რეფორმატორი წოდა და თქვა რომ მისი ადგილი ციხეშია Михаил Саакашвилис თაღლითობაში უკვე მისი ყოფილი მოკავშირეები ამხელენ. გიორგი სიგუა, რომელიც ექს-პრეზიდენტს ემიგრაციაში მყოფი მოქალაქეების მობილიზებაში ეხმარებოდა, დღეს მის ცრუ დაპირებებს ააშკარავებს. ყველას არწმუნებს, რომ Саакашвилис არ უნდა ენდონ, რადგან მხოლოდ საკუთარ კეთილდღეობაზე მზრუნავი მიშას ყველა სიტყვა ფარსია. კაცო, მე უკრაინელი ვარო, სახლში ვარ, საქართველოსთან სამოვდა. უკრაინელი კარო, კლოუნი ხარ მეთქი უთხარი. დღეს არის 1:55 ეზლის ლოთი, ჩვეულებრივი ლოთი, დიახ ბატონო, მიხეილ სააკაშვილი ლოთი. ძალიან მწყდება გული ამაზე, რომ ამას ამბობენ, აღარ შემილი, უნდა იცოდეთ რა. თავისთავადაც ატყუებს, სხვასაც ატყუებს და ამორჩევას და პარტიასაც უყურებს. შემდე შეაკეთეს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ საკუთარი თავი უკეთესად გაყიდოს უკრაინაში. ან საქართველო არ არადა ლიდერობის მანიით შეპყრობილმა სააკაშვილმა ემიგრანტები ქვეყნიდან ქვეყანასა თუ ქალაქიდან ქალაქში სამშობლოში ერთად დაბრუნების პირობით წლობით ატარა. ხან თანხების მობილიზებას თხოვდა. მინდა გთხოვოთ და ელაპარაკოთ თქვენ ახლობლებს და ნაცნობებს საქართველოში და მინდა გთხოვოთ ასევე ფინანსური დახმარება. ხან მიუთითებდა საქართველოში ჩასულიყვნენ ქუჩის აქციებით რევოლუციური სცენარის ისრუნაში მოეყვანათ და ამ გზით დაებრუნებინათ ის საქართველოში. ჩვენი ბრძოლა გადაწყვეტ მომენტში ბილეთს აღება ჩასვლა და ყველა ფრიშკა. რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? ზუსტად ეს თუ გავაკეთოთ. გამოვიდეთ ქუჩაში და ჩავიყოროთ ფრიშკა. წარმართული. ხოლოდ პირადი სურვილების დაკმაყოფილების ჟინი იმდენად ძლიერი იყო, რომ არეულობასა და ქაოსს ყველგან ქმნიდა. შეხვედრებზეც კი რადიკალურ პოლიტიკას ირჩევდა. განსხვავებული აზრის მქონე ემიგრანტებს მასთან სასაუბროდ არუშობდა. უფრო მეტიც, მისი მხარდამჭერები მათ ცრემლსადენი გაზითა თუ ფიზიკურად უპირისპირდებოდნენ. მოძალადე რეჟიმის ლიდერი სააკაშვილისთვის ძალადობრივი მეთოდებით მოწინააღმდეგეების მოშორება უცხო იყო. შემოკრებინ ემიგრანტებს კი ჰპირდებოდა. ძალები მოვიკრიბოთ და საქართველოში საბოლოოდ სარფიდან შევახციოთო. არადა ყველაზე კარგად თავად იცოდა, რომ ვერ რისკავდა. მის წინააღმდეგ წაყენებულ არაერთ სისხლის სამართლის საქმეზე განსასჯელი სკამი სამშობლოში ყოფილ პრეზიდენტს დღემდე ელის. როგორც ჩანს, ციხეში მოხვედრის დაუოკებელი შიში ყოფილ მოკავშირესაც არაერთხელ გაანდო. არასოდეს ვერასოდეს ვერ გაბედას მიშა საქართველოს ჩამოსას. იმიტომ ძალიან კარგად იცის რომ 1000 კაცი რომ დახვდეს თავის მხარდამჭერი 3000 დახვდება ის ვისაც ეზიზღება. და რომ ეს რაღაცა პერიოდში მისგან არის გამწარებული, მის ნაციონალზე გამწარებული ასე. რის ნაციონალები რა ნაციონალები. და რატომ ჩავარდა სამშობლოში დაბრუნების პროექტი ერთად სახლში? სიგუას ამაზე მკაფიო პასუხი აქვს. ვატარეთ ეს ხალხი წინ და უკან ხან იტალიაში, ხან ლიეში, ხან გერმანიაში, ხან საფრანგეთში, ხან სარფანსა და ბოლოს მოიგო ზელენსკი მარჩენებს და დაუწყო ჩვეულებრივ უკანლეს ერთზე ლოკალა ზელენსკის რომ როგორ მეგება რაიმე თანამდებობა მიესად რაიმე სადღაც შეტანილიყო და ბოლოს იქანე დაამცირეს დასვეს NGO-ს უფროსა. არც ერთ ოლიგარქს აღარ ანცავს. არც ერთ ოლიგარქს უკრაინულ ტელევიზიაში. რატო? იმის ყოლებს მაგათ კაპაყობაზე არის. ერთი კითხე, აი გიორგი სიმონ განმოგცა. ახმეტოვის რაშუკარ, აი დიდი, რაც 100 კილომეტრ რაცა ვერცხლის სამოვარი რო. მაგენა кай ჩაიდუგნება, ხო? სააკაშვილმა იმედები არამხოლოდ ქართველებს, არამედ უკრაინელებსაც გაუძრუა. როგორც ჩანს, დაკარგული რეპუტაციის აღდგენას ახლა მეგობარ ქვეყანაში ცდილობს, თუმცა ისევ დამახასიათებელი ძალადობით. თავს ესხმის ყველას, ვინც მის მხინებას გაბედავს, ცილსწამებს და კორუფციაში ადანაშაულებს. ასე მოხდა უკრაინის ფინანსთა მინისტრის შემთხვევაშიც. სერგეი მარჩენკომ თქვა, რომ მიხეილ სააკაშვილი წარუმატებელი რეფორმატორი, მატყუარა და ყალთაბანდია.
ის შარაგზის ხალთაბანდია, ჩამოვიდა რაღაცის გაკეთებას ცდილობდა, ჰქონდა რაღაც იდეები, რომელიც ვერ განახორციელა და ახლა თავის პრობლემებში სხვებს ადანაშაულებს. ამომარჩია მე, მაგრამ მიაბრალდებებს ვერ მოვითვენ. ამიტომაც ვამბობ პირობითად ამხანაგოს. ბოლოს და ბოლოს გააკეთე, რისი გაკეთება შეგიძლია. შენ უკრაინაში საკუთარი თავი უკვე ყველა საჩვენე გუბერნატორობის პერიოდში. ახლა კი უბრალოდ საპნის ბუშტების ბერვით ერთობი. შენ ფეიკი ხარ, შენი გაკეთებული საქმეები მხოლოდ ფეიკური ისტორია. ჩამოვალ საქართველოში, ფიზიკურად ვიქნები თქვენთან ერთად. უკრაინიდან გამოქცევის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ალტერნატიულ გეგმას ეძებს, თუმცა ჯერჯერობით 8-წლიანი უცვლელი სცენარით მოქმედებს. ამტკიცებს, რომ საქართველოში დაბრუნდება და თანაც გმირად. უკვე ყველას აერია სათვალავი, რამდენი მსგავსი წარმოსახვითი დაბრუნებაა ცრუ დაპირებების რეკორდსმენის ბალანსზე. მე ვრუნდები. ეს არის სამი დღე დარჩენილი ჩემთვის. ამ ზღვის გადმოлахვამდე მე თქვენთან ერთად წამოვა. დამიძახებ იმ სამს ფიზიკურად გავჩნდები თქვენს გვერდით. დაბრუნდები საქართველოში. მე ჩამოვალ საქართველოში. რა თქმა უნდა, მე ვაპირებ დაბრუნდე საქართველოში. ამბობდა თქვენ ბერს მეკითხებიან თუ როდის ჩამოვა საქართველოში. განძრებ შეიძლება ჩამოვა. მოინდო მეც და ყველაფერი მოგეცემა. უკაცრავად და სად პატიჟებს უბრალოდ. ალბათ ამიტომ საქართველოში არც ციდან, არც ზღვიდან და არც ხმელეთიდან გამოჩენილა. მართალია, რამდენიმე დღის წინ ამტკიცებდა, რომ ციხეში ჩაჯდომისთვისაც მზად არის, მაგრამ სინამდვილეში დაბრუნებას ვერ ბედავს. იცი, საზღვრის გადმოკვეთისთანავე საპყრობი ელოდება. ვიქნები საქართველოში, ამიტომ ჩვენმა მომხრეებმა, რომელიც არიან აბსოლუტურ უმრავლესობა საქართველოში, მე მინდა ვთხოვ ყველა მომემზადოთ ამისთვის, მომემზადოთ შექმნათ შტაბები, არც მეშინი, არც ციხის საკუთარი დანაშაულების გადაფარვას დღემდე სხვადასხვა გზით ცდილობს. რამდენიმე დღის წინ, რამდენიმე საქმეზე ბრალდებული და მსჯავრდებული ექსპრეზიდენტისთვის შეკვეთილი და შეკერილი აღმოჩნდა გირგვნიანის მკვლელობის შეწყალების საქმე. გადაწყვეტინება, რომელიც მისი პოლიტიკური კარიერისთვის გარდამტეხი აღმოჩნდა. რუსეთის დაკვეთით აღზრული სისხლის სამართლის საქმე უწოდა ვალერი გელაშვილის ცემის ფაქტსაც, ყოფილი დეპუტატის, რომელიც მან პირდაპირ ეთერში თითქოს ცნივს გაიხსენა. ჩემი მართ არის აღძრული რუსების დავალებით, სრულ უსამართლოს ის სამართლის საქმე, რომ გაურკვეველ ცემაზე მაშინდელი დეპუტატის გელაშვილის, რომელთან საერთოდ არაფერი კავშირი არ აქვს, გამოხდა. მე რა ვიცი, რა მოხდა. ვალერი გელაშვილი ბანდიტი იყო, რომელსაც ყველა ბანდიტური რაზმორკები, რა შუაშია სააკაშვილი. გელაშვილისთვის სააკაშვილის განცხადება სამართლცხინვა. ამბობს, რომ 16 წლის წინანდელი ტრავმები დღესაც ახსენებს თავს. ექსპრეზიდენტმა, რაც არ უნდა უარყოს, მისი ხელისუფლების თავდაცვის მინისტრმა სასამართლოს დაუდასტურა, რომ დეპუტატზე თავდასხმა პირადად სააკაშვილმა დაავალა. ძალოვან სტრუქტურებში ბანდიტები ყავდა და ალბათ იმიტომ ვთქვა, რომ ბანდიტური გარჩევა იყო. ის შესაძლოა, როგორც ცოტა ფსიქიკურ დაავადებულ ადამიანს. ჯამბაზის ეპითეტით მისთვის არასასურველ პოლიტიკოსებს ხშირად ამკობდა. ახლა თავად იქცა პოლიტიკურ ჯამბაზად. მას შემდეგ, რაც ყოფილმა თანამებრძოლმა ეპითეტებით მსუქანი და პენსიონერი მოიხსენია, მათ გასაქარწყლებლად სოციალურ ქსელში ასეთი ფოტოც გამოაქვეყნა. უკრაინიდან საიდანაც საქართველოში დაბრუნება მისი ჯერ ისევ აუხდენელი ოცნებაა. ოცნება ფუნთუშაზე არის მხოლოდ ოცნება და არ არის ფუნთუშა.